საარჩევნო ბლოკი ჩვენების სახალხო პარტიას ფოთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა საოლქო კომისიას განცხადებით მიმართა და მისი კანდიდატურის რეგისტრაციიდან მოხსნა მოითხოვა. ზურაბ შალამბერიძე 1990-2009 წლებში საქართველოს სამხედრო საზღვაო და ჰაერ საწინააღმდეგო ძალებში სხვადასხვა თანამდებობაზე მუშაობდა. იყო ჰოსპიტალის დირექტორი. მისი თქმით, მაჟორიტარ კანდიდატად კენჭისყრის შეთავაზება სახალხო პარტიისგან მიიღო, თუმცა არსებული მდგომარეობის შეფასების შემდეგ მივიდა დასკვნამდე, რომ არჩევნებში გამარჯვება ვერ მოახერხებდა, ამიტომაც მიიღო გადაწყვეტილება ასპარეზის ხვებისთვის დაეთმო. მაჟორიტარმა კანდიდატმა ზაზა შალამბერიძემ მოგმართა განცხადებით და მისი კანდიდატურა შესაბამისად მოხსნილი იქნა და ბიულეტენში არ იქნება შეტანილი მისი სახელი და გვარი. ჩემი კანდიდატურა მოხსენი იმისათვის, რომ ზედმეტი კანდიდატები და ყურადღება არ იყოს გაფანტული ამორჩევლის. ამჟამად ჩემი პოტენციალით და ჩემი მოტივაციით მე მზად ვარ, რომ ვიბრძოლო მაგ თანამდებობისთვის, მაგრამ ამჟამად მე მიუსურე ფოთელებს, რომ კარგი და სწორი არჩევანი გააკეთონ, ხოლო დარჩეს ნაკლები კანდიდატები და ამ კანდიდატებში ამორჩენ ღირსეული, რომელიც მოიტანს ფოთელებისთვის და ფოთისთვის კეთილდღეობას. დღეის მდგომარეობით ფოთში მაჟორიტარი დეპუტატობისთვის 13 კანდიდატი იბრძვის.